დავბრუნდით პირდაპირ ეთერში გოგონებო, როგორი საუბარი იყო ამ თელეს? და წინ როგორი გველის? და წინ გველის ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი მაყურებელი მიხვდებოდა. ლადო ბურდულია დღეს ჩვენი სტუმარი და ასევე გია ხატური, გადაცემა უცნობი მუსიკის ავტორი და წამყვანი. დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისათვის და მაყურებელს უნდა ვთქვა ძალიან საინტერესო რამ, რაც უნდა იხილოთ თქვენ ძალიან მალე. პირველად იხილავთ ვიდეოს სახელწოდებით რაც მომიყვანს შენთან, რომელიც ლადო ბურდულმა 93 წელს გადაიღო და მას შემდეგ, როდესაც 23 წელი გავიდა და ეგონა დაკარგული იყო, მან იპოვა ეს ვიდეო და სიცოცხლე შეძინა, ასე ვთქვათ. ლადო, პირველი ადეკვატური კითხვა რაც გამიჩნდა, როგორ დაკარგა 23 წელი, როგორ შეიძლება ვიდეო დაკარგო? კი, ძალიან მართლა ეგეთი რაღაცები, ვიცი? ახლა ჩვენ დიჯიტალ ეპოქაში ყველა სულს რო ყველაფერი კომპიუტერში გაქვს და როცა ეს ანალოგებზე იწერებოდა ლენტებზე. ხო. და როცა ორი ცალი ჩამწერი ის არსებობდა სადღაც პირველ არხზე და მეორე არხზე მარტო და ვისაც კამერა ქონდა კიდე იმას კაგები დაძდებდა და ცოტა ისეთი რაღაცაა რა, ძალიან მიჭირს მე აი დიჯიტალი ეპოქის ტიპებს უხსნა რა ეპოქიდან და გავდერ. მაშინ კამერიანი კაცი იყო ჯერ უკვე პრობლემა და თუ ტელევიზია მას არიღებდა, ნუ შეუძლებელი იყო ვიდეო რო გაგეკეთებინა. მე ამისი გადაწერა, მე ამის გადმოწერა თან პარალელურად კიდე ვინც გადამიღო ეს ვიდეო, მაშინ ჰაივოსემი თუ რაღაცას რო ეძახ და ნახალი შემოსული. ვინ გადაიღო? ალექსი არის, ერთი ძალიან კაი ბიჭი არის. სვათა შორის. სვათა შორის. ხო, და მოკლე სიტუაცია ესეთი იყო, რომ ეს ერთი კასეტა ქონდა და ყველაფერს ამ ერთ კასეტაზე წერდნენ. ხო, მოგეხსენებათ? გადახსენეთ ცოტა ეპოქა თუ ვერ. ეს კასეტები არ შეეობოდა ჩამოქონდა საიდან რაც და მოკლედ ამას ხოლმე არ წაშალო მეთქი ეს კასეტა რაც არის მეთქი და რაღაც დროის შემდეგ მითხა რომ ვეღარ დაგელოდო და წავშალოდო. მე აღმოჩნდა თუნდაც გადაუწერია რაღაც კასეტაზე რომელიც მე მომცა. და რაღაც ახლა ფილმს რო ვაკეთებ ამ ავტობიოგრაფიულში, ჩემსაც რაღაც რასაც როცა ნახულობდი რაღაც მასალას აღმოაჩინეს რომ სადღაც მიჭუჭკნული გდია. კი, და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ თან ისეთ რა შეასაკმე ძროლად არ ვაქცევდი ყურადღებას ამ ვიდეოებს და ამ რაღაც ჩაწერებს, იმიტომ რომ ყურადღებას არ აქცევდი, ანუ არ გახსოვდა რომ აი რაღაც ვიდეო გადაღებული იყო და სად არის, სად არის ჩემი. კი, რა, როცა ახალგაზრდა ხარ, ხო სხვანაირად თვლი რა ამ შემოქმედებაში, მე განსაკუთრებით და სულ ლაივებს ვაკეთებდი და სულ უკრავდი და ჩემს სახლში სულ გიტარა იყო და სულ რაღაცა და ამ ჩემთვის რაღაც კონცეპტუალურად ნიშნავდა ეს ლაივი და ამ ენერგიის დაცლა უფრო მეც, ვიდრე რაღაც ვიდეოთი რაღაცა და მე ამის სპეკულაცია რაღაცეების, ხო? და მე აღმოჩნდა რომ თურმე დრო გავიდა და გეკითხებიან ვინახა და ახლა ახალი თაობები მოდის და ძალიან რთული აუხსნა. ახლა შევინახა გათეთრებული სანტა კლაუსი ვიდ ლადო ბურდულო როგორ ვიყავი მაშინ. ეს რო იპოვე გამისტორდა, იმიტომ რომ ერთი გიტარით 92 წელი ინფორმაცია მოდის ისეთი რომ თქვენ შეგიძლიათ 92 წელში ნახოთ დანარჩენ საკა იქ მოყვანილი არის კადრები კიდე რა რეალობაც იყო იმ პერიოდში და ესეთი მუსიკა რომ დაიკრა 92 წელში საქართველოში ხო ეს ესეთი რაღაც დღესაც კი ყურში ჩრის მაგრამ ერთი გიტარა, ვოკალი, ძალიან აქტუალური ტექსტი და ძალიან მაგარი ენერგია და ხა მეტი ერთი კაცი ვარ, ვერ ვაკეთებ. ზოგადად რომ არ ვისაუბროთ, შეგვიძლია ვნახოთ, ხო, პირველად სწორედ ჩვენი მაყურებელი ნახავს ამ კლიპს, რომელიც 1993 წელს არის გადაღებული და შეგვიძლია ვნახოთ. რაც მომიყვანს შენთან ასე ხო ნახოთ. წამს ისევ წამი მონაკვეთში სადაც ჩვენ ხვდებით ერთმანეთს ხრუბლებს ვლის მზე სიტყვებს სიჩუმე და მე ყველაფერს ისევ ამთავრებს ღამე ამთავრებს ღამე ს
სიარული ზევით, სიარული ქვევით, სიარული ციცხეს და ყინვაშუა, სიარული დროში, სიარული უდროთ, სიარული ტკივილს და სიხარულშუა. აქ არის სიჩუმე, შეხება ჩემს თავთან და ფიქრი იქნებ ჩემი დროც დადგა. მილიონ ფერში, მილიონ ხმაში მე ვეძებ იმას, რაც მომიყვანს, მე ვეძებ იმას, რაც მომიყვანს, მე ვეძებ იმას, რაც მომიყვანს შენთან. სიმპატიურების გოგონების ესეთი მხოლოდ იცი რა, ჩვენ უბრალოდ მსმენელის ჩვენ შემთხვევაში მაკო რეაქცია გასაგებია და ბუნებრივია და ძალიან მოგვეწონა და ძალიან რთულია. რაღაცას რასაც აკეთებ 23 წლის წინ, ესე მოგწონს 23 წლის შემდეგ და სხვებსაც მოსწონს. ესეთი თანამედროვეა დღეს, ნამდვილად ასეა, მაგრამ სულ სხვა ბატონი გიას შეფასება ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამ ნამუშევრის. რაშია იცით საქმე, მე საერთოდ მიჯნავ როდესაც მიწევს საუბარი ამ მუსიკაზე, მოდი ესე ვთქვათ, დავაკონკურენტ აი იმ მუსიკის იმ ფორმაზე, რაც ახლა ქონდა, ხო? რასაც ეძახდნენ თავის დროზე ახალგაზრდულ მუსიკალურ კულტურას. ახლა ახალგაზრდები აღარ ვართ, მაგრამ ნუ მაინც ამაში შედის. და მე ყოველთვის მიჯნავ ის, თუ როგორ უნდა შეხედო ამას, რაც ხდება დასავლეთში და როგორ უნდა შეხედო ამას, რაც ხდება საქართველოში, იმიტომ რომ იქ ჩვენთან ეს ყოველთვის კონტექსტიდან ამოვარდნილი იყო და ეს დინამიკა განვითარების არ ქონდა არასდროს. ეს იყო ნაფლეთ-ნაფლეთ შემოსული აბსოლუტურად ეს ინფორმაცია არაადეკვატურად შემოსული ხანდახან ერთი მეორის წინ უსწრებდა და ეს იყო არევდარევა სულ თავში, ვინც მუსიკოსები ამას აკეთებდნენ, რომ მთელი პრობლემები რაც მაშინაც ჰქონდა და ეხლაც აქვს, ეხლა მე მგონი ეხლა უფრო აქვს ვიდრე მაშინ. არის სწორედ ის, რომ ხდება რაღაც ეპიგონური ყოველთვის ეს, იმიტომ რომ ჩვენთან არიციან თუ საიდან მოდის ის, რა სიყვდნობა ის და რა პროცესები უძღოდა წინ. ხო, აი ეს მომენტი კონკრეტულად მე სხვა სიმღერებზე შემიძლია ეგები თქვა და კლიპები არა, სიმღერებიც ბევრი აქვს დაკარგული. კი, ხო. რომელიც არ არის ჩაწერილი საერთოდ და არ შეიძლება თვითონაც აღარ ახსოვს, თუმცა შეიძლება ახსოვს. აი აქ არის მნიშვნელოვანი, რომ როდესაც ლაპარაკობ იმ მუსიკაზე, რომელიც ჩვენთან იქმნება, არ აქვს მნიშვნელობა, ჩემსაზრისით დღესაც აქტუალურია. აუცილებლად ყოველთვის მნიშვნელოვანი ხდება თუ რა სოციალურ კონტექსტშია ეს გაკეთებული. ანუ თუ ეს არ არის ამასთან კავშირში, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს აბსოლუტურად ფუნქციას კარგავს, იმიტომ რომ ესეთ აბსტრაქტულ მუსიკას, როგორც ეძახიან, გაზელებით უკეთესა და გაზელებით ბევრს აკეთებენ იქ. განა იმიტომ რომ ესენი ნიჭიერები არიან ვიდრე ჩვენ. ეს იმათი, მოდი ესე ვთქვათ, იმათი ესეთი ავთენტური კულტურაა უფრო ვიდრე ჩვენი. და აი
ამით არის ეს ახლა ეს კადრები რომლებიც არის რო ვითომ ეს ისინი ეს ახლა შეიძლება ვიღაცას მოაჩვენოს პრიმიტიულად არის მაგრამ მოდი ასე ვთქვა ის დროც ესეთი პრიმიტიული იყო მაშინ რა ან იყავი მარცხნივ ან იყავი მარჯვნივ და აი შუაში იყო ის ვერც მარჯვნივ ხოდა და ვერც მარცხნივ ანუ ისე თქვა მინდა რომ ადამიანი არტისტი მი როცა წერს სიმღერას და რეაქცია იმაზე თუ რა ხდება მაშინ მაგრამ ეს რეაქცია არ არის ესეთი დეკლამირებული პლაკატური ფორმით როგორც მიტიგებზე გამოდის ხო ანუ შენი პირადი გამოწრა ანუ რამდენად შენ გეხება შენ პირად ცხოვრებას და რამდენად შენ ეს გიშლის რომ ხდება მე ამის არ ეკვა მაგრამ მეორე შემთხვევა ამას ბევრი აკეთებს და ბევრი გააკეთე და მეორე შემთხვევა თუ შეიძლება უნარები გაქვს რომ ეს გააკეთო ანუ რამდენად ეს ხდება 10-ში აი ამაშია საქმე და ამით არის ფასიული ეს კლიპი. მე კიდე ერთი რაღაც მინდა ვთქვა რომ ეხლა ძალიან ბევრისთვის ეს ცოტა შეიძლება იმდენად გაუგებარი გახდეს და გამოდირექტორი ეს არ არის პროდუქტი. ეხლა თქვენ რომ მოისმინოთ ეს ცნო, აი ავიღოთ ყველაზე სახელგანთქმული ვინ არის რადიოჰედი, ხო? თქვენ რომ მოისმინოთ ეს დემო ჩანაწერები ან თუნდაც ის თუ რასაც ისინი აკეთებენ. იმის 1000-ედი სახელი არ ექნებოდათ რაც ეხლა ხო? ანუ ყველა შეიძლება პროდუქტის სახე. თავისთავად. ეს პროდუქტის სახე როცა არ არის, უბრალოდ პროდიუსერი რომელიც აკეთებს ეს ფუნქცია რომ შეუნარჩუნოს ეს სულისკვეთება უკვე პროდუქტს. აქ არ არის პროდუქტი, აქ არის სუფთა სულისკვეთება და აი აქ უკვე ცოტა სხვანაირად, ან შენ თავში, ეს არის მნიშვნელოვანი რომ შენ თუ გაქვს უნდა რომ შენ თავში წარმოიდგინოს და შენ თავში მისი ამაზის დასრულებული ფორმა, აი მხოლოდ ასეთ შემთხვევაში მუშაობს. ასეთი მუსიკა და მთელი პრობლემა ვადო შემთხვევაში ძალიან ბევრი. იყოს ვერ თამიტო, იმიტომ რომ ის იმისი მუსიკა არადოს არ გახდა პროდუქტი და თვითონაც არ უცდია ძალიან დიდად, რომ ამას ესეთი მასობრივი მსვენელისთვის მოსახერხებელი პროდუქტი გამხდარიყოს. ჩვენ საუბრობდით დროზე და სოციალურ კონტექსტზე, ხო, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს იყო ისეთი დრო, როცა კლიპზე ფიქრიც კი ალბათ ზედმეტი იყო, იმდენად რაღაც პირველადი მოთხოვნების პრობლემა ქონდა ხალხს და საზოგადოებას, ხო? მაგრამ ეს დრო აღმოჩნდა, რომ გაცილებით უფრო საინტერესო იყო იმით, რასაც ვუყურებთ ახლა ჩვენ, ვიდრე თუნდაც დღევანდელი დღე, როცა გაცილებით უფრო მეტი შესაძლებლობა აქვთ იმ ადამიანებს, ვისაც პრეტენზია აქვს რომ ამ სფეროში არის და ქმნის მუსიკას თუ ვიდეოს თუ ასე შემდეგ. როგორი იყო თვითონ ეს პროცესი, აი მუშაობა იმ დროს და რამდენად იყო აი ეს დრო თვითონ ინსპირაცია იმის რომ რაღაც საინტერესო გამოსულიყო. იცი რა რომ აი სულ მაგას ვფიქრობ მე რომ შეუულია თუ არა ადამიანს რომელიც რაღაც ასაკის პერიოდში რაღაცას ტოვებს და მე ეს ყველაფერი უცებ მე განახორციელოს და ძალიან მაგარი გახდეს. აი რაღაც შემოდაკვირვებებმა და ექსპერიმენტებმა ანახა რომ არ შეიძლება. ან მოდი ხარ, სულ შეიძლება შენ ამას ვერაცნობიერებ, მაგრამ ეს შენში სულ ცხოვრობს და შენ ეს სულ მოყვება. შენ ამას როდის დაუბრუნდები, ეს სხვა თემა არის. მაგრამ ეს შენში სულ არის და სულ ამას აკეთებ. და აღმოჩნდა ისეთ რა შეესაბამება, რომ ეს წინაღობები, რომლებიც მაგასაც ძალიან ბევრს ფიქრობ, ეს წინაღობები, რომლებიც არსებობდა, კაი იყო თუ ცუდი იყო. ერთ შემთხვევაში ძალიან კაი იყო, იმიტომ რომ მე დავინახე უფრო ჭეშმარიტება ჩემს თვალში რაც არის და გზას აიტკენაც არის სწორე. ხო. მეორე მხრივ ცუდი იყო, იმიტომ რომ აი ასე ვეძებ რაღაცებს, რაც ძველიდან დარჩა, რომ გავაკეთე, რომ დარჩეს რაღაც ისტორიას, რომ ვიღაცა 6-7 საინტერესო ბავშვი, ვინც ფიქრობს, რომ 90-იან წლებში მარტო ის როდე და მარტო ეს ხდებოდა თუ ვიღაცა რაღაცას აკეთებდა, რომ აი ეს კონდეს ეს დოკუმენტი რომ სხვადასხვა ზად ძალიან ის არის საინტერესო ფაქტი აი ეს იმ ეპოქის კლიპია როცა გიორგი ებრალიძემ გადაუღო მე შევდივარ ტყეში გინდა გახდე ქრისტიან ქიშოს სიმღერა რო არის და ანუ მე მაგდოს ბერლინში წავედი და რო ჩამოვედი ეს კლიპები გადაღებულიყო და მეც თქვი რომ მოდი გადავიღოს მეთქი და ეს გადავიღე მარტო აკუსტიკ გიტარაზე. ესეც საინტერესოა, აი ბერლინში იმ დროს 90-იანებში, როდესაც თქვით რომ როგორი სოციალური გარემო იყო ჩვენს ქვეყანაში და აღმოჩნდი ბერლინში. კონტრასტი რამდენად დიდი იყო, ანუ მუსიკალურ სამყაროში თუნდაც. ევროპასა და საქართველოს შორის. ძალიან დიდი იყო, იცით რატომ? იმიტომ რომ აქ როკ მუსიკა ძირითადად გაგებული იყო გიტარისტული სკოლა. ანუ ძირითადად იყვნენ გიტარისტები. აი ჩვენმა თაობა ქიშომ დადამ ჭავჭანი დათო ჭავჭანიძემ ესენი მოიტანეს, რომ ეს მოიტანეს, რომ ტექსტები გახადეს ცოცხალი. ანუ აი რაღაც მისტიკურ, მე კი მღერი ვარ მისტიკაზე, მაგრამ კარგად რომ მოусმენთ ეს მისტიკა, ძალიან რო გაფილტრავ და სტიგმე შედიხარ, ძალიან აქტუალური მისტიკა არის. ხვდებით ხოლმე თქვენ? აი ეს უბრალოდ ტექსტ რო უხდება და ლამაზად რო ჟდება, ასე არასდროს არ დამიწერია. და აი ეს ადამიანებიც ვინც ჩემს გვერდზე იყვნენ და ვინც ერთი ფრონტი ვიყავით,
ფაქტიურად ვაკეთებდით ამას, რომ აი ეს არის ხო ახლა ეს აქტუალურია, ძეთ კარგია თუ ცუდი არის, თუ შეიძლება ვიღაცას მოწონს, ვიღაც არა, მაგრამ მოხტიდებს რაღაცა. კი, ენერგია. ძალიან მოგვენატრა ეს ადამიანი ჩვენ, მაგრამ კი, ჯიგარი ქიშარტი. დაიცი და საქართველოს ძალიან ბევრი დაკარგა რა, რომ აი ეს ადამიანები ამ ქვეყანიდან წავიდნენ და პრინციპში დარჩა. მე მოხდა ეს ჩატეხილი ხიდის რაღაც კონცეფცია, მოხდა რომ ან გააგრძელეს ხმებმა, ან არასწორეთ ან რაღაცა და ნუ ხა მერც რა შემელო ყველაფერი გავაკეთე, სახში არ ჩავიკეტე და სულ სოციალური საზოგადოებრივი ცხოვრებით ცხოვრობ და აქტუალური ვიყავი, აქტიური ვიყავი, მაგრამ ნუ მაინც ერთი ადამიანი უკვე ვეღარ რაღაც ფერო შეიძლება იყო, მაგრამ ესენი ჭირდებოდა ქვეყანას და ესენი სამწუხარო წავიდნენ ამ ქვეყნიდან. აი და და აბსოლუტურად და რა იყო ეს საინტერესო, რომ დიჯები აი როგორც არის ხა ყველა ერთნაირი მუსიკა. აი ეს ჩვენ განსხვავებულ მუსიკას უკრავთ, თუ შენიშნავ აბსოლუტურად ყველა ეს დამოუკიდებელი ადამიანი დამოუკიდებელ მუსიკას გმირა. კი, ხო, რა თქმა უნდა, ყველას თავისი ხელწერა. თუ რიკოვები შენი. აი დღეს მე რაც არ მომწონს რა მე ვასაიდო ვიმაჩნია, რომ ყველა ახალ თაობას თავის უნდა ყავდეს რაღაც, რომელიც მაძე ილაპარაკებს და წესით მე არც უნდა ვლაპარაკობდე, ვინც ახლა 25 და 28 წელს არის, ამიტომ რომ აი ეს ისეთი კულტურა არის, რომ ამას სულ აპდეიტი სჭირდება. თუ აპდეიტი არ ექნება, ანუ არაფერი არ არის, კვდება და ახლა ამის კვდება რა, ის ხდება უკვე რაღაცე ჟანრული მუსიკა, ზუსტად ისეთი ჩაკეტილი სამუზეუმო, როგორც ამბობენ რა და შესაბამისად სწორედ აი არეძებენ ის საიდანაც უნდა იყובებოდნენ, რომ შემდეგ რაღაცა მიიღონ. ახლა ლადობ სწორედ თქვა ეს მომენტი, რომ ჩვენში მოდი ესე ვთქვათ, ყველაზე ცუდი რა იყო, რომ საბოლოო ჯამში ჩვენში იმ დროს ძალიან მცირე ნაწილმა მიიღო ეს კულტურა და სულ მაინტერესებს და რატომ თუ რატომ, რატომ და რატომ, ხო? ახლა აი მის შემდეგ ბევრი რაღაცა, ბევრი ამბობს, რომ იმიტომ რომ საქართველოში არც ერთ თაობას არ უყარს ძნელად ეგუება ნებისმიერ ალტერნატიულ მოსაზრებას. ესე კაფეოთა ჩამოყალიბებული საუკუნეს მოდ გამჯდარი რაღაც რა არის, სწორი და რა არის მართალი, რომ ამის დაנגრევა ძალიან უჭირთ. და უფრო მეორე რაღაც თუ დააკვირდებით, რა თუნდაც. თუნდაც აი ეს სიმღერა თუნდაც ლადოს რა არის, იცით? აქ არის დასმული შეკითხვები და როგორ მომეთეს შეკითხვა, როგორ მთავარი ხდება ვიდრე პასუხი რა. რა ცოტა ფილოსოფია გამომიდა საბოლოო ჯამში ეგარის და ჩვენთან როგორ არის, რომ ესეთი შტაბელჭები აქვს, რომ ბავშვებიდან ეზე იზრდებიან, ან ესე ჯდიან, რომ უკვე პასუხები აქვს შეკითხების გარეშე და აი ესეთი აცდენა როცა ხდება, აი მის შეკითხება პრობლემა. ხო, დღეს უკვე ესე ხდება, რომ არც ის არის და რაღაც მომენტში ყველაფერი ხდება. მოდი ესე ვთქვა, აი ის სადაც ადამიანმა არტისტმა უნდა ჩადოს თავის შემოქმედებაში, ამას დებენ Facebook-ის სტატუსებში. აი რაღაც აი ესეთ მომენტში გადავიდა და საერთოდ არ ამგონია რომ სოფლიოში ნებისმიერ ქვეყანაში ესეთი დატვირთვა ქონდეს სოციოლოგებს როგორც საქართველოს. საკუთარი თავის განხორციელება ხდება ამის საშუალებით. და ამიტომაც არის ეს სასაცილო ხანდახან. დაიცი რა არის, მე კიდე რა შევნიშნე, რომ მაშინ ტუსოვიჩნი არისო თბილისში. მაშინ ჩვენ გვინდოდა რომ მართლა ევროპული ყოფილიყო და მართლა აი რაღაც ეს ცივილიზაცია საქართველოში ძალიან ძლიერად შემოსულიყო. ანუ აი წარმოიდგინეთ ყველა ადამიანი ემიგრაციაში გაიქცა, ვისაც ეს უნდა გაეკეთებინა და თბილისელები გადავიქეცით უცხოელებად თბილისში. აი ესეთი ეპოქა იყო რა, 90-იანი წლები. და ერთით რაში იყო საქმე, რომ აი რასაც მე ვაკურდებოდი, ეს მუხტი იმხელათი იყო რა, მე პირადად არ თან ყველაზე რადიკალური ვიყავი ფიშოსთან და იმასთან შედარებით, დღემდე ეგრევე. ხო და ესეთი სიტუაცია იყო, რომ დღეს რასაც ვაკვირდები, რა ხდება პროცესები დასავლეთში, ან უბრალოდ ვერ შეისის ხორცეს და ვერ აკეთებენ ისეთ პროდუქციას, რომელიც იმ დონისთვის იქნება. ეხლა წარმოიდგინეთ ქართულ ენაზე რომ მღერი ხარ, უკვე ავტომატ ჯერ ამ ქვეყანაში რომ ხარ, უკვე ავტომატურად იზოლაციაში ხარ. მე ქართულ ენაზე რომ მღერი ხარ, უკვე ავტომატურის ავტომატო ყველა შანსი მომწარი გაქვს, იმიტომ რომ ენა უკვე კომუნიკაციის საშუალება პირველი, რომელიც არის, შეიძლება მაგრად დაინტერესოს ენერგია, მუსიკა, მაგრამ ასეთი რაღაცა ავტომატურად მოვაქციე ჩემი თავი აი ამ იმაში და დღემდე აი მას უბერო ეს ჩემი თავის მიკვირს ხანდახან, იმიტომ რომ ხო აი რაღაცა ესეთი у принципеებს რაღაც მოკლედ რადიკალური და ისეთი პრინციპები გაქვს. თუმცა მეორეს რო შევხედოთ, ჩემთვის სწორედ ეს არის ფასეული და იმიტომ რომ წარმოუდგენელია. ხადურა რომ მყავდეს მი გამომაქვს. არა, რა თქმა უნდა. წარმოუდგენელია რომ ხა შემცხოვრობდე აქ. აი მე რატო განურჩევლად ეხა ძალიან ბევრი ნიჭიერია, მოდესა თქვა ძალიან ბევრი
ნიჭიერია პოტენციის თვალსაზრისით, საბოლოო რეალიზაცია სხვა არის. რომელსაც შეუძლია კარგად შექმნას ყველაფერი, კარგად ჩაწეროს დღევანდელი ტექნიკით, მაგრამ რაღაც მომენტში ჩემთვის არ არის საინტერესო, იმიტომ რომ როცა შენ აქ ცხოვრობ, ხო? ცხოვრობ სადღაც, არ ვიცი, სანზონაში ან თუნდაც რუსთაველზე, არ აქვს მნიშვნელობა, როცა შენი შენს გარშემო ვინც არის, შენი კონტაქტები რაღაც გარკვეულ ენაზე, როდესაც შენ შეყვარებულს უხსნის სიყვარულს ქართულ და შვილს ელაპარაკები ქართულად, ხო? აი, როდესაც ამ დროს გამოდიხარ სცენაზე და ღერი ხარ ინგლისურად, ანუ იმ ენაზე, რომელიც შენი სისხლძეული არ არის, და მე არ მაქვს ელაპარაკო, ის ლონდონში გაიზარდა და შეიძლება ქართველი იყოს. აბსოლუტურად მესმის, ხო? აი, სულ ეს სიკეთე მეbedo, ვის მიმართავ შენ ამით? ვიღაცას ლონდონში, რომელსაც სულ არ აინტერესებს. მეორე კიდე რა მუსიკას, როკ მუსიკას, რომელიც ყველაზე გასწლიან და ყველა შენ სატკივარი ამ ენაზე და ხო, იგიც მართალია, გაჩი. გამოდენ და ვაფუ ფუ, აი, ძალიან. მე მესმის ხა დასავლეთის სცენაზე რო გადიოდნენ და იქ რო ტურები ქონდათ, ეს გასაგები, რომ იქ მართლა მოთხოვნა ეგეთი არის, რომ უნდა მე შევეცადე, თქვენ გონეთ არ შევეცადე, მაგრამ არ გამოდი სხვა ჯიგარი ამ ქართულ ენაზე, რომ ღერი ხარ. ზუსტად აი ყველა ფერ სხვანაირად ჯდება და სხვა ენერგიით გამოდის და იმაზე რომ თარგმნი სხვა გამიდის უკვე იქიდან სხვანაირად გამოდის და ის აღარ არის, ხდები თუ იდენტიფიკაცია არ ხდება უკვე არც ერთ ვარიანტში თან როკ მუსიკაში და იმ ჟანრში რასაც მე ვაკეთებ უკვე იქ ყალბი არის ჩემთვის პირადად და გადავწყვიტე რომ აი ბოლომდე აი ამ ქართულს და ესეც არ გადავწყვეტე დაავდგე და რაც გამოა ღმერთი მაღალი მოგვიწევს მაგრამ ენერგია მივა სიტყვებს მე ვისაც აინტერესებს გაიგებს აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის ეს არის ეს ერთადერთი კლიპი რომელიც აღმოჩნდა რაპონია ასევე ორი ძალიან საინტერესო ნამუშევარია და პრეზენტაცია შედგება გენერატორ 9-8-ში 30 სექტემბერს აი 9-8-დან რა მე მშვიდობები თქვენ ასეთია სახელწოდება და სამ საათზე შევხვდებით ხოლმე ერთმანეთს ასე რომ იმედია ჩვენთან იქნებით უღრმესი მადლობა კიდე კარგად ხოლმე